უკვე რამდენიმე დღეა დაძაბულობა არ ცხრება სკოლა სადუნის გარშემო 4 წლის მოზარდ სამხარაულის ბიუროში დღეს განმეორებითი ექსპერტიზა ჩაუტარდა, რომლის პასუხიც ერთ თვეში გახდება ცნობილი. თუმცა უკვე არსებობს დამოუკიდებელი ექსპერტიზის დასკვნა. ბავშვს მრავლობითი ჭრილობა ბლაგვის საგნით აქვს მიყენებული. ამ დრომდე სადაორჩება ადგილი, სად მიიღო დაზიანება 4 წლის ბიჭმა. სადუნის ერთ-ერთი თანამშრომელი ასე 4 წლის ბავშვს მოიხსენიებს სწორედ ბაღის აღსაზრდელთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ მოექცა სასწავლებელი მედიისა და საზოგადოების ყურადღების ცენტრში. მომხდარიდან მესამე დღეს საგანგებო პრესკონფერენცია მოზარდის მშობლებმა გამართეს დღეს გახდა ცნობილი დამოუკიდებელი ექსპერტიზის პასუხიც. ჭრილობა არის მიყენებული ბლაგვის საგნით. მრავლობითი ჭრილობა. საფეთქლის არეში, სადაც ორი სისხლაჟღენთი აქვს და ხაზი აქვს, ის ფონოიდოსკოპით არ შეიძლება იყოს მიყენებული. ბლაგვის საგნით მიყენებულ ჭრილობას გამორიცხავს სადუნის დირექტორიის ვარაუდობს, რომ ბავშვმა დაზიანება საბავშვო ბაღის გარეთ მიიღო. ბლაგვის საგანი, ეხლა ეს უნდა ჩვენ ბაღს უნდა იცნობდეთ, თანამშრომლებს უნდა იცნობდეთ, თქვენ რომ ეს დაიჯეროთ. შეიძლება სახლშიც კი წაიქცა. სამჯერ ზიანი რომ მიაყენეს ბავშვს, სად იმყოფებოდნენ ამ დროს ძიძა და პედაგოგი. ძიძა, რომელთანაც ნიშნიანი ძეების ოჯახს პრეტენზია ადრეც ჰქონდა, მომხდარის შემდეგ სამსახურში აღარ დადის. აღმზრდელი კი ამბობს, რომ ორ მოზარდს შორის მომხდარი ჩხუბის დროს მათ გვერდზე იმყოფებოდა, თუმცა რეაგირება ვერ მოასწრო. გაბრიელს მიგოდა ეს სათამაშო წაერთმია მეორე ბავშვისთვის, მან არ დაუთმო და სათამაშო გატყდა. ხელის საკურით მოხდა ეს საბედისწერო ტრაპხაჭი. 4 წლის ბიჭის მშობლებმა დახმარებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართეს. ისინი არ ამტკიცებენ, რომ მოზარდს ფიზიკური დაზიანება აღმზრდელმა ან ძიძამ მიაყენა, თუმცა ბაღის თანამშრომლებს უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ბაღის ადმინისტრაცია პასუხისმგებლობას ვერ გაექცევა, იმიტომ რომ ბავშვის იქ ყოფნა წარმოშობს კანონიერ ვალდებულებას ადმინისტრაციის მიმართ. განმეორებითი ექსპერტიზა სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში 4 წლის ბავშვს დღეს ჩაუტარდა. ცემის ფაქტზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. პროცესში უკვე ჩართულები არიან ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სახალხო დამცველი.